Denis Gamaobashi xart, ჩვენ თან ერთად შემოგვერთით. Გიორგი ნაზღაიძე შემოგვერთეთ სტუდიაში. მოგესალმებით. Გიორგი, გადაცემის ორი ნაწილის გამავლობაში საუბრობთ, მსჯელობთ მიდის მწვავე დებატები. Რეალურად ჩვენ ხარ პოპულარული ადამიანი, რომელსაც ყავს უამრავი თაყვანის მცებელი, რომელიც არის ძალიან ინფორმირებული ადამიანი. Რეალურად საჭიროა თუ არა საქართველოში პროსტიტუციის ლეგალიზაცია, იმისთვის რომ ეს პრობლემები მოგვარდეს. Მოდი, ჯერ სხვანაირად ვიტყვი ამ ყველაფერს. Ორი რუბრიკა უსმენდი ეთერს გარეთ და აქ იყო ნათქვამი რომ ვინ არის მომხრე პროსტიტუციის და არავინ არ აწია ხელი. Ვინ იყო წინამდე კი აწია ძალიან უამრავმა ადამიანმა ხელი. Მაშინ მოდი ვთქვა სხვანაირად, ანალიზით ვინ არის დაკავებული. Ავწიოთ ხელი მაშინ, იმიტომ საქართველოში არის ეს პრობლემა. Ახალგაზრდობა არ არის დაკავებული სექსით. დაკავებული არის ანანიზმით. Აქვს ცნობები, სახლში ცნობები, ვინც უყურებს ამ ყველაფერს, ამით არის და ეს არის ჩვენი დიდი პრობლემა. Თუ პროსტიტუცია არ იქნება, მაშინ ვიცი როგორ იქნება საქართველოში ცხოვრების რიტმი. Ჩვენ სანამ არ მოვიყვანთ ცოლს, ჩვენ უნდა დავშვით ვაჟიშვილები. Აი ესე გამოდის და ვერ განვითარდება მამაკაც, ვერასდროს ვერ განვითარდება. მამაკაც უნდა განვითარდეს რაღაცა ასაკში, აი გარდატეხის ასაკი, როდესაც უნდა უხეშად თქო დავაშკაცდეს. Გასაგებია, იუნეს წეგან საუბრობდა, რომ საქართველოში რეალურად არსებობს ელიტარული პროსტიტუცია და ამ ადამიანებს შორის განსხვავება არ არის. Ნამდვილად არ არის. არანაირი განსხვავება არა, არანაირი, უბრალოდ ფაში არის განსხვავება. Da, tot atât de მოულილები არის. Ასე და მიდგომაში, ანუ თავის დაფასება, ასეთი სიტყვა, რომელსაც ვერ იტანენ ქართველი მამაკაცები. Რატომ გარბიან ქართველი მამაკაცები საქართველოს ფარგლებს გარეთ? Რომ იქონიან ის ნამდვილი რეალური სიამოვნება, რასაც სექსი ქვია და არა ფულის გამოძალვა. Არის ერთი კარგი რუსული ფრაზა: "Секс за деньги обходится дешевле, чем бесплатный секс". Გასაგებია, გიორგი, შენ შემთხვევაში იყო, როდესაც შენ გავლენიანი ქალბატონები $2000 გთავაზობდნენ ხამეში და შენ სხვათაშორის ადასტურებდი, რომ ამისთვის ფული აგიღია. Იცი რა არის, ხა გეტყვი როგორ არის. Ეს იყო სიმართლის ძროში და მე ახსენი კიდევაც, იყო შემოთავაზება და ვიტყვი ისე რომ მქონდა პერიოდი, როდესაც მე გამოცდილ ქალთან მქონდა ურთიერთობა. Გამოცდილი ქალი, ანუ პატარა ბავშვებში ხა არ არის, ჩემ თანატოლებში არ არის გამოცდილი გოგოები. Გამოცდილ ქალთან მქონდა ურთიერთობა და კიდევ გამოდი მე ესე თანხა ვიღაცამ გადამიხადა, არა, უბრალოდ ამ ქალთან მე მქონდა ურთიერთობა რაღაც პერიოდი. Ეს ადამიანი რაღაცა როგორ გითხრა ახლა რა რაღაცა ჩუქარ ჩუქინდა რა თვითონ აკეთებდა იმიტომ რომ მას უნდოდა ეს და მე რაღაცას უკეთებდი ამას. Კიდან გამომდინარე ეს არ არის ის რომ მე პროსტიტუციით ვიყავი დაკავებული. Არა, იმიტომ არ მიჭირს და ვიცი რა თუ ადამიანს გაუჭირს არც ადამიანს თუ გაუჭირდება მე ყველაფერს იზავს. Ზალიკო ბერგერს მინდა ვკითხო. რატომ მიდიან ისინი ქუჩაში? Მოსი რა ძალიან ბევრი არიან რომელსაც სხვა ნიჭი არ აქვს რომ სხვა რაღაცა აკეთოს. ან არ აქვს მართლა არა მე იმას არ ვამბობ რომ ეხლა მართლა ისუათ გამონაკლისი არ არის, მაგრამ ყველა ანუ შეიძლება ცოტა გამომივიდა ყველა ანუ ამ საქმით დაკავებული ადამიანის ალიბი ის არის რომ მე ამას ვაკეთებ გაჭირვების და რაღაცის გამო და რაღაცა. Да, хвариан ара, вткват игиве შეიძლება უფრო განათლებული რაღაცა გოგო, რომელსაც შეუძლია წავიდეს და ისა ცოტა მეტ ფულს შოულობს ამითი, ვიდრე იმუშავებ და ვთქვათ რომ იმუშაოს რაღაცა ფირმაში ოპერატორად, თუნდაც რო არ ვთქვათ რომ ზარეული ან რაღაცა დამლაგებელი და ამ შემდეგ სხვა პროფესია რომელიც ყველა ადამიანს შეუძლია იყოს მიმტანი ან რაღაცა გააკეთოს ფული იმითი და იმუშაოს. Ანუ ეს შენ ფიქრობ რომ ფულის შოვნის მარტივი გზაა და ამიტომაც ადგებიან ადამიანები? უმეტეს შემთხვევაში ესეა. Და იმ ფულს როცა ეჩვევა ის ადამიანი რო ხანდახან ღამეში შეიძლება ძალიან ბევრი ფული გააკეთოს, ან შეიძლება ნაკლები, აქედან გამომდინარე ის ურჩევნია, რომ თავისი აი ამ ამითი ადვილად საშოვნელი ფულით. Თუმცა შეიძლება ეს ფული ხანდახან ძალიან ძნელიც იყოს თავისთავად და ეს ადამიანები რაღაცა რისკის ქვეშ არიან, რომ ან დაავადების და იმ ყველაფრის გარდა შეიძლება შეხვდეს ისეთი ის კლიენტი თუ ვიღაცა ადამიანი, რომელიც შეურაცხყოფას მიაყენებს, ან შეიძლება ფიზიკურადაც შეეხოს და ასე შემდეგ. Დიდი მადლობა. ჯაბა კილაძე გამოშვების ორი ნაწილია, მოთმინებით უსმენს ამ წავა დისკუსიას. ჯაბა, რით შეიძლება საქართველოში პროსტიტუციის პრობლემის მოგვარება? აქ ამბობთ და რესპონდენტების ერთი ნაწილი, რომ ეს არ უნდა იყოს ლეგალიზაცია. მაშინ რა სხვა გზა შეიძლება იყოს? იცი რა არის, ეს არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა, როცა შენ აზრს აფიქსირებ მსგავსი რთული თემის მიმართ. მე ესე მიმაჩნია, ხო? პროსტიტუცია ამაზე უკვე ილაპარაკებს ბევრი, რომ საუკუნეები მოდის, შენ ამას ვერ აკრძალო. Უნდა ებრძოლო, ხო? ეხლა მე მას კი არ ვიზახე, რომ კარგია, რომ მოდი იყოს ბევრი პროსტიტუციური სახლი თუ რაღაც, ხო ხდები და იქ ვიაროთ ყველამ კარგი, არა. მე პირადად ამის მიმართ არ მაქვს კარგი დამოკიდებულება, რომ მე ამ სფეროს არ ვიყენებ. მე არ ხა თავის ქებაში არ მინდა ჩამეთვალოს, მაგრამ მე ხალში ფული არ გადამეხთია. ამას ვამბობ სრული პასუხისგებლობით. მაგრამ არის კატეგორია, ვინც დადის აქ, ხო? ის კი არ დავძრახოთ ისინი, მაგრამ
Ai da ușa, vigas, tutmetic, nu-i zbici, romat, ocilari, ișeau, da, undara, amit, da, caudes, ho, arici, zraknas, ho, mami, constant, schueni, iar uthras, uprost, schueni, da, adgadeți, au ide, sadă, gaugia, ho, arici, arici, cum ce. Ai tutmetic, zbici, abiam se lui sa. Ai tutmetic, sa igram, me vizahi, baumši, me magalitat, didirovar, vicino, unda, vikido, aptiak, și auciliblat, rezini, prezervativi, mistuis, rovico, usapt, ho, ima și eleva arici, midi sim kaltan, ho, ai, ce, ho, usminet, roi, am văzut că au ucelat modicați o subtavară, subtahara, isaga, gaceria, ravici miro, subtahara, toile, anu, șen, ce în razet se hau, dau, metunchit hau, tavari, probleme, aris, aram, titonez prostitut, kebi tu, vigați, aramet, isa, adamiere, vinci asta în media, imitor, ikidan, adamiere, mașeva, milioane de au adeva, ikidan, alt, ad, usmendi, adamiere, da, mi-e gonielu, o să zori, ad. Azi am avut am adamierna. Îți lebi udgeba, ara imitiro, ki me mesmiz, ak religiis da am temiz gaegive bar sheidzleba. Toro verebzvi amashet. Mașin modi qvela vikot esetebi, ra nu gvak pretenzia ro vikot ai ragatsa evropoli modeli, kho? Tu mașin amaze midga laparati ro religia da sakhimtsu mașin qvela pershi egre vikot, marto prostitutsiashi ki ara. Khtebi? Da, e greu, iar are, ho, magram, tu ești sakit, ki gaz, viat, ghis, cesri, ștam, mi, magata, ce mi-aș indeba, ce mi-aș uima, argai paros, da, wagzal, tu pekins, tu sadas, gana, negedi, ik mi vides, da, vigața, arecino, se ha ima smara, ce mi-aș uima, ce mi-aș uima, smau, e greu, kučaširo, gaz, odzdeot, sati, kučaširo, da, odge, mi-aș gau, ce-ți spune, mi-aș gau, peri, tu mi-aș se gebuli, ne mai tau, ce-ți spune, da, tu aris, prostituția, mașini, nikos, modi, da, ce se buleba, sadas, viciro, ikro, șeva, adamieni, subta gamova, mitoro, ik, șemoc, mi-aș bulia, iskali, șemoc, mi-aș datsulia, sanitarul, cesi, ik, gazleve, nim, rezins. Canatleba amis gaakta, arikneba darhueva, arikneba 15 წლის ბავშვები ბევრი ორსულად რჩება და ასე შემდეგ, ბევრი პრობლემა მოგვარდება. Თუმცა კიდე აქვე აღნიშნავ, ეს არ არის კარგი. Რა თქმა უნდა, რომ სახელმწიფოში იყოს ბევრი, მაგრამ საჭიროა. Დიდი მადლობა, გია, რატო ერიდებათ ხალხს ამ თემაზე მამაკლა საუბარი? Საჯაროდ ისინი საუბრობენ, რომ ეს არ უნდათ, თუმცა პირად საუბრებში, თუნდაც აქ კულისებში ბევრი ამბობდა, რომ გასაგებია გვერდს ვერავლია. Ეს არის ჩვენი მენტალობა და ჯაბამ თქვა და მე ვერ არ ვიცნობ კაც რომელიც იტყვის რომ მე ქალში გადამიხდია ფული. Მაშინ ვიღა იხდის? Არა, ჯაბა, მე არ ძალიან ბევრია არ ამბობენ ამას. Იცით რა არის? Ეს არის ერთგვარი კომპლექსი და შიში იმას. Da, ცნობილია, ერთი ანეკდოტის არ იყოს, ერთმა ქალმა თქვა, რომ ოღონდ არ თქვათ ვინავარ და არაფერი არ გადამიხადოთო. Აქედან გამომდინარე, საერთოდ სანამ არ იქნება აი ის დამოკიდებულება, თუნდაც ელემენტარული განათლება. Აქედან ადამიანები, რომლებიც წავიდნენ, მე დარწმუნებული ვარ, იმათ ვერ გაიგეს კითხვა. Ანუ ამბობდნენ, რომ არა და რატომ არა, მათ არ უთქვამთ. Ratom ara, mașin tkuan, შეიძლება ისინი ჩვენზე ჭკვიანები არიან, შეიძლება ჩვენზე უკეთესად აზროვნებენ, მაგრამ მე ვერ მოვისმინე არგუმენტი. Ratom ara. Ara, ეს არის ჩვენი პრობლემა არის, ეს როდესაც ჩვენ კამერის წინ ჩდებით ყოველთვის. Ყოველთვის რაზეც ვიძახით კის, კამერის წინ ვიძახით არა. Მე თქვი უკვე გიორგიე რომ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ესე რომ ადამიანებს ერიდებათ, ეშინიათ, რწყვენიათ. Da, scăpăsii care au tămâm filmele și gândeau bici jos, atunci omul se tigăp șoata. Dar nu e chiară tăcută bie, șeni respondente bie, șeni săhii obie bie, mi-i gând monetele obie am filmul. În filmele bie, omul se țeni gheb, să deci arici și șișve tămâmi erotica. Magali doni săhii obie bie, ziri tădă tăcută bie, anda ai damtșe bie, da visat pretenzie bie, cara imi toro. Eșară de filmele, xolot șișișle zedai, chiară ce e chiba prostituția, smemi do da sugadamego clipi, să deci knebo da este tema. Da, zusta tai zalen male, ha New York idan chamu anut sa shanshiashuli. I will survive, mega davce biko. Remix a câteva zile, gada viret clipi, ai zlie riset calebze romel sa cese tipi, anjuri tschore baconda, da, cat zang argi gogobit monatile obe. Auditor, ești la 8 minute, trebuie să ne gătim ni polos tomari de amit, ești cu alții de ziume gava câte, kismet. O, ro, mi-ar uit ce rit, dacă au buli analizmi tu, scoara mi tvara, mi-e pira de la ce mi-e gurul pe ei, au uit ce ar uit, tam dacă au buli. Helis guli mai. Imist cum am inda. Helis guli. Am mod de ha nugat, dar ce urat cu pastore, da, ara. Carge, ara, risa, ce nu mă de ceau, știi, colectul. Dar greșe, sari sa televizor studio, mai
tu gak trai me concretul ei, tu a. Chelis gulis, chemiles, na xeze gat, chiar nu stiu naiat, potisht. Cargi, talian, tu chaujte corectul obis parglepsi, idi mai dulba. Aici, aici.